კითხვებზე პასუხები. ოღონდ მაგდენი არა, რამდენიც გქონიათ. მოკლედ ძალიან ბევრმა ეხა კი არა, რამდენიმე მკითხა, რომ ანუ რაღაცა კითხვები დამისმეს. მე მართალია ვუპასუხე, მაგრამ ანუ იქნება და ანუ რა ვიცი რა მაინც გეტყვით, რომ მეტჯერ აღარ მკითხოთ ან რაღაცა. ანუ მოკლედ მე გავაკეთე ეს ვაიმე რაზე ვლაპარაკობ საერთოდ იმენა. ანუ ჩვენ გვჭირდება რებს ვლაპარაკობ. ანუ ვიღაცამ მკითხა რა გქვია შენ და შენ ძმებსო. მე მყავს ორი ძმა, ერთს ჰქვია სანდრო, ერთს ჰქვია ნიკა. ერთი ჩემზე დიდია, ერთი ჩემზე პატარა. ანუ ნიკა ჩემზე დიდია, სანდრო ჩემზე პატარა. და კიდე მყავს და სახელად მეგი, ეგ არის ყველაზე უფროსი. და კიდე ერთი კითხვა, რაც დამისვეს რა, რომელიც დამავიწყდა, ბოდიშით რომ დამავიწყდა ეს კითხვა. ეხლა შევეცდები რომ გავიხსენო, რადგან მინდა რომ უპასუხო ყველას. ეხლა გავიხსენო. აი მოკლედ ვერ ვიხსენებ, მაგრამ მე შევამოწმებ და ვიტყვი რა მკითხეს. აი ეს არის მაშო, ბესტილოა წერია, აი აქ არის ჩემთან. აი მე ჩავარდო. მაგრამ თხოვთ რომ გამომიწეროთ, რადგან ჩვენ გვჭირდება 50 გამომწერი და ანუ ძალიან განიხარდება რა თუ ავედით 50 გამომწერზე, რადგან მერე გათამაშებას გავაკეთებთ და ვისაც უნდათ, ანუ ვისაც უნდათ ძალიან დიდხანს, იმათ გაუხარდებათ ძალიან და ხო რა ამის გამო კაი იქნება. და ანუ არ მინდა რომ ეს იყოს დებილობა, ესე ვთქვათ, ანუ რომ არავის არ დააინტერესოს ეგეთი ვიდეო, ამის გამო ესე დასრულდა ჩვენი ვიდეო და ნახვამდის, ძალიან მიყვარხართ ყველა და ნახვამდის.